მოგესალმებით, მაგრამ მე ვარ სნუბი და ეს არის Brawl Stars-ის ახალი ვიდეო, სადაც ხეთ ჩვენ აბუდგებით. ჯერ დავა ლაიქებ და გამოიწეთ არხს, შემდეგ რა ვჩემით, გადავდივართ Brawl Stars-ში, შევდივართ შოპში, ფრიები წერია უამერავებელი. ყველაფერი ფესვია ძმა. შევდივართ პირველ რიგში, ქრომა კრედიტი ხდება 50. ჩავედი ჯიბეში. ჯიბეში პიდაპი. შეა. ო ქრომა კრედიტი, ო ყველა ქრომა კრედიტი აქ ხوار გადავობ, საწავიდა ქრომა კრედიტი, მე ნახავთ. შემდეგ პინი უფასოდ, ვაუ, რაღაცა პინი რომელსაც არასდროს გამოვიყენებ. შემდეგ 100 power point-ი. ვაუ, power point-ების ჩანთაში ჩაირიცხა 200 coin-ი, რომელიც არაფერში მეყოფა. ვაუ, შემდეგ რაღაც ბაზაკლება. ვა ორი სპრეი ZZ ხوار ხადავ. არც ის არ გამოვიყენებ. შემდეგ რა გვაქვს? შემდეგ ეს რა არის? სკინები რომ აქვს მაგის საჩუქარი? ხადავ სკინებზე. ვა, იმედია გამახსენდება და დავაყენებ. შემდეგი, ოპა, ახალი სკინები გამოვიდა. ამბერა სკინი, ტრაი პიდაპი. მეორე, ეხა ტრაის რო აჭერ, კიდე რაი ჯერტ რაის მაჭერინებ, ეხა მეკითხები სადავას რაი შენობაში. ოპა, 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 ოპა. წავიდე, გაყინა. გაყინა, ნახე რა სკინავს გიჟივით. წავიდე გაჯეტი ნახე. პირველი ბრაულერი, ვისაც სხვაფერისა გაჯეტი, ხوار გადავ. პირველი ბრაულერი, ვისაც განსხვავებული გაჯეტი, ანუ სკინთან ერთად გაჯეტის რო იცვლება, პირველი ბრაულერია, მგონი. არ მახსოვს არც ერთი ბრაულერი, ვისაც გავსი რაღაც არ. მართლა გივნებით ოღონდ. წავიდე სუპერი. ო, რაღაცა დაასხა და გაიყინა. აუ, რა სუპერი მაიმუნური სკინია, ბიჭო. ოპა. გადააგდო. და მიაყინა სახის. სერვისული სკინი გამოუშვეს. ჩემი ზით ძალიან მაგარია. აბა ნახოთ. ეში. მოდი აუ ნახე. აბა. ოპა, საჩუქარი არის. ოპ, ჩარტყა. ოო, ყაისა და ყარჩინი სვაშობა რაღაც ის ეს მაიმუნებს ეკეთებს. დაპორტკნა. დავაი, რო პრაზდები რაშები. უფრო მეტი ეფექტია გაპრეზებულზე. კაი, ეს საჩუქრები. ხო? ეგ არის საჩუქარი რობოტები, რომლებიც გაფეთქებენ. სერიოზულია ძმაო. ავიდით აბაკინა. всё, ისიც გავიგეთ 80 ღირს ნამდვილად. და უკეთესიც არის. სემი, მაიმუნური სემი. წავიდე, ეხა უკვე მატჩი გავტესტოთ. ყველაფერს ერთი რეგიონერით ხوار გატესტოთ. ოღონდ შეიძლება აშევე გეთ. წავიდე. მატჩი გავტესტოთ სემი. აბა არლი და პოკო მაგარი ბუტები გუნდი ყავს. ოპა, ყველაზე მაგარია სემის ადვოკატისტო ჰეიში, რა თქმა უნდა, რა ყველაფერი ნახო. სუპერი. ოპა, სუპერი გადააგდო. ოპა, მოიზიდა. მოზიდვა შეუძლია. შეუძლია განახლება გამოვიდა და კვდები. ჯეკი კლავს, არ ვარგა, სუპერი არ ვარგა. კიდე სკინი არ ვარგა, ჯეკი თქვდება. კაი, როგორც ხვდებით, მატჩი გატესტოს აზრია რა, ქეკ პუნქტზე ჯობეს უმოშო, იმიტომ რომ ამის გატესტო შეუძლებელი უბრალოდ. აბა ნახოთ ახლა. ა სუპერი თავიდანვე აქვს სემია. ო ბამ. დიდი აფედი, უკეთესო ლოდი ბევრად. ყინულოვანი ხელი რაინც რო იყოს, რაღაცა უფრო კარგი იქნებოდა. ყინულის მუშტიანა მეგეთი. ყინულოვანი რაღაცა იყოს, არა გაყინული რკინა უფრო მაგარი იქნებოდა. სიო მეტი აფედია. და დო 50 რატო ღირს? კაი, აბა სუპერიანი ხელი. ჰა? კაი, უსუპერ ხელი. ეს ნუბობა ბიჭო. 150 ეტო გიხარ, რომ თოლსტოვებ გზაში? ეს ნუბობა სკინია. კაი, ასე მეღდაო, ხაო, კომენტარებში გამოუშვით თუ შეიძლება, რომელი სკინი უფრო მოგეწონათ, რომ გაბიგო მეც, არ ვიცი. აი, თქვენი ასე გამოუშვით, რომელი სკინი უფრო მაგარია, ხა თქვენის აი აქედან. აი ამ მაიმუნობა სამი სკინიდან რომელი უფრო მაგარი სკინია? ჩემი ნორმალური ფასი აქვს 80-იანს აქვს. ვისაც ეში მოწონს, რავი, ალბათ უნდა იყიდოს ამბერია, ჩემეძით საუკეთესო. უბრალოდ საუკეთესო ამბერი. და რაღაცა აიკონსაც ჩუქნიან თუ ყოველას იყიდი. მე კიდე არც ის არ ვიყიდი. სასახლე? რატო ქვია ამ სასახლე? რა აქვს სასახლეს? ო, აი ფონზეც არიან ჩვენი ისინი ახალი სკინები. წავიდა სასახლის უტევენ. გომომზადოთ ორიგინალს როლი პიდაპი და შარში არიან, მიდი. ჯინ, დაიჭირე. არავინ მოვიდა ცენტრში? რატო არავინ მოვიდა? არავინ მოვიდა ცენტრში შეიძლება ახალი.
რამდენი მეუბნებოდა მოვალთო, მაგრამ არავინ მოვიდა. სიცხლე შემისო, მადლობა ჯინი. მადლობა ჯინი, არ დაგივიწყებ ძმაო. ოპა. ოპ, ვიდაბი მოიხსნა. ოხში მაიმუნი. გასაპირე. აჰა. ოპა. ლაიკი და subscribe-იო, მე ხქია. ჩესტერა მეხლახა, ამიტომაც გამოიწერეთ და დალაიქეთ ვიდეო და ისე და სიო. ძა მოკდა, ნუ ნერვიულობთ, დარია, შე, ნერვიულობთ. შემდეგი, მივდივართ, ვანადგურებს, ვერ ვანადგურებს, ვერაფერს ვერ ვაკეთებ. გაგვანადგურებს, უბრალოდ თითქმის იქით, ოპ. ოპა. ოპა. რადებილობა ის ამომი ვიდა სუპერი. სიცოცხლე სუპერი ვაინ სამოსულიყო. მაიმუნმა რენდომ სუპერობა. ოპ. რატო ის? ვინ გითხრა რომ შეგიძლია ღიბაო. აჰ, სუპერ. ეხლა ამომი ვიდა სიცოცხლეს. კარგია, გადავარჩინეთ. ჩვენ სკენარი ყველაფერი ახლოს ვაინ ძდევს ყველაფერი. უკვე კაი ამბავია ეგა. აჰა, აქ არის პირდაპირ აქ არის. ოპ. ოპ. კაია, კაია. აბარ ამომივა სიცხლე, იყო სიცხლე. ოპა, სანამ დამოკლ მომიმატა. ძო 10-ვე მაგ, 10-ვე ჩემთანაა. 10-ვე აქ არია. ოპ, კაია, კაია. შეცხმადა რამე რომე. გაშშება. ოპ. ძისტერე 4-ია, უბრალოდ. აი, იგი ძისტერეა, ყოველთვის ეგადავა და გამოვიდა თამაშიდან. 4 პრობლემი არის უბრალოდ, რა არის? აბა ნოკაუტებში რა გველოდება. ოუ, ეს თანუბობა. გინი ყადაობ. ყველაზე ცუდი მოწინააღმდეგეა, წავედი აქედან. არ ვაპირებ შენთან დარჩენას, ჯინ. წავალ აქ. ოპა, ოპა, თითქმის მოკვდა. ეგ არის ერთი ერთზე. დაყარე. არა, ცილო. არა, საწყალი რო ვიტი ერთად გლაზლის დადის და ჯინი ჩაეხუტა მაინდამაინც. ყოჩი ჯინ კარგად ითამაშა რობიტას. შენი ურათ ითამაშა რობიტას. ოპ. აჰ, სიცოცხლე ამომივიდა. ვერაფერი. რობიტი 1.3 წნაღდი. ვერაფერი ამომივიდა. სუპერ დუპერ ამბავია, ხახლა რობოტების ბრძოლა დაემატა უკვე. ეს თუ არსებობდა, არც მოხსობდა. ეს მომდები თუ არსებობდა, ვალა არც მოხსობდა. რაღაცები შეუცვლიათ, ახალი რობოტები დაუმატებიათ, უწვალიათ რაღაცეები და ხალხს არც ახსოვს. თუ ვინმეს თუ გახსოვდეთ ეს მომდები, მე კომენტარებში. საერთოდ არ მოხსობდა. ეხლა დავინახებით, უა, ეს ხო, ეს არის? ის კიდე არის? კიდევ ვინ მითამაშობს? ნახე რეკორდებს ოხსნიან თან. ინსინებზე ვადია. ოპ. შევანელე ბიჭები. უბრალოდ აქეთ გამოშით ახლა. შევნერებულია ბოლოსაბოლოს. ო, კაია. მაგარ უბედურებაშია რობოტი. ჩესტერა ამასაც ეღადავება. ჩესტერა ყველას ეღადავება, არ ინტერესებს არავინ. ვინ ახა რობოტი ხა, ბრაულერი ხა, არ ინტერესებს. მაინც გეღადავება რა, სულ გეღადავება. აშშტი ვანცა. ჩემთანა რა მაიმუნია, რობოტსო გააშიშივ, ამ ხელაკაც რო გააშიშივ და სუ გააგიჟებ, ერე არ უნდა გიკვირდეს, ერა ხდებაო. აუ, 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 აუ. აუ, აუ, რა ხდებ. ოპ, შევასხით, შევასხით. 3000 მიაკნება ეხა. ოპ. რა ვერ მოხსენის ბიჭო ამ დინიხანი რობოტი. რა უბედურება. ჰე, რა მეძამი გვინდა. ეხა შემიძლია ბევრი ვუტყობთ ჩიში, რა მოიყედოთ ეგ ამბავო. სუპერია, ვერ შევისო. სიო, ეგ არის. ვერც მოასწრო ბომბისროლა. ისი ამპერაზე რამე სკინი მაქვს? უ, აა მეთქი მაქვს. მაიმუნები არიან რა. გეუბნებიან რომ ეი, სკინი იყიდება, ხო არ გინდა? არ მინდა. აუ, ეხა კიდე უკვე არ იყიდა. დადვიკავა შენობა გამანები თავი. უჰ, კიდე გამიყიდა სკინი. Let's go, let's go, let's go. ცეცხლი არის, რო რამე. ცეცხლი ჯუბეყინულს, რა ვიცი, თვია კომენტარები გამბავია. გამოგები ფოსტოს. აი ჯუბი, ცეცხლი ჯუბი, თუ ყინული ჯუბი. არა ბიჭო, კარგი სკინი ამ ბერასზე. ძალიან მაგარი სკინი. ეგეთი სკინი გონი არასდროს არ გავუკეთებით. ეგეთი კარგი სკინი, მე ბრაულ სტარსისგან არ მაქვს. მე პირადად არ მაქვს, ხო. თქვენ თუ გახსოვთ, მე კომენტარებით რა. ეგეთი კარგი სკინი. არა ამ ბერე ნახე ჩითერეჩი. ცეცხლი დაშულა ყინულითაც ისაუბრ. შემიკე. თან იმაზეა 9 პაუერზია, 9 პაუერზია საკეთებს 11-ზე ისაუბრ. ეგ ამბავია ისე ვაკაც. ოპ. დაიწო, დაიწოა. შეო ის აღარ გადარჩება. გაია, აუკრიფოთ ჯემები.
რა სპრეები მაქვს ეს ვიდი ისე მეგა ომეგა ბოქსი გაქვს ჩემი ა მიშველეთ კუთხეში მომწყდის ო პოკო მაგარი ერთ დღესაც გახარდა არ თამაშებ ძალიან მაგარია არა მაგარი მაიმუნიბა მე რა მარტოა მაინც მოგიგი პოკო გამოვიდა და მოკლა პიდა ბეკაცი ჩემი კი ისო გამოსულო იყო სასიზავ ეტი ოხ ჩემი ავტოსროლა კი არა და პოკო ერთ ადგილას გას ისო პოკო გამოწუწი პოკო შენ სამაში ხარ ვის ანუდები მან და რავინ მოვა ხუთი ჯემი დგინა და გადაგვარჩინო ყვილა ცდილო რა გადაგვარჩე ხუთი ჯემი დაიწვა დაიწვა ერთი ორი რაკეტის მერტყვა უნდა მიდი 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 აია ჩაიწვა ჩაიწვა ინიურეთ ვიდეო არ ვნებდებით არანაირად გაჯიტი მაქვს всё ეხლა უცებ მივირბე მაშინ უცებ მივირბე ცი შეტევაზე დიახ ნუბა ოდი დაიწვი დაიწვი განადგურდი არა ცოტა წარჩა მაგრამ მაინც 10 მეტი გამოვიდოდოთ დუდუ დაიძაბა სიტუაცია ოპა ოპა ეს რა ხდება აქ ა კალაბურჩი როგორ გეთამაშე ძმა თუ ვერ გამარტყო სუპერი ვერ გექნება და ვერაფერს ვერ მისცემ ჩიო მაგეთ გავთვალე მაგამ გამარტყა კიდე გამომკლ ვერაფერი ვერ გავთვალე ანუ კარგი ყუთი ავიღოთ თავორე კარგი ხა მეორე პაუერფული კუბი გვინდა პაუერფული კუბი მაგარი გამია ცენტრში ხარ თბილო მად ოპა მოდი შემოგერცდებით ოჰო დავდი არ მინდა შემოერთება იყავით როგორც ხართ ო აქ რა ხდება აქ რა ამბებია ოი მე სუპერი კინა გამ ვისროლე და კარგია რომ არ ვისროლე საბოლოო ჯამში შენი უბაში ოი მე თვალები ხო რა მოგეწო არა ძალიან ცუდი გეუნია კარგია ხო იტყოდი არა ცუდია აუ ძალიან ცუდ ადგილზე ვარ კუთხეში მიმიწყდი ეს მოდი აქ უნდა მოკვდეს უნდა მოკვდეს ეს უნდა მოკვდეს ახლა შემდი კი კი არ მოკლეს მოკვდი ბიჭო შეტერია დავიდა ბიჭებო ნახი და სუპერ დუპერ გუნდი ვართ ე რაღაცა სერიოზული მაფიის წარმომადგენლები ვართ ისეთი სკინები გვაქვს აუ ფარი მქონია არ ვიცოდი ბიჭები მოდიში ავიცოდი ფარი რომ მქონია ვახში მაიმუნო მორტისა გადახტა მოდი ძაკ მორტის ვერ გადარჩები შენ უფრო ვაფშე ვერ გავარტყი ამტენი ხანი ერთ ადგილას გავიჭედე მაგრამ მოვიგეთ კაია თავრია ეგარი ხო თორემ თავი არ მახსოვს კაი წავედით გვერდი და მაქსიმალური კუთხური შეტევები და მაიმუნობებია საჭირო ახლა აბა აქ არის ოჰ მორტისა გამოძრო გვერდიდან ვახში მაიმუნო მეურეს მოხვდა კაია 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 თქო ოპ კაია ამდენი კაი ხდება ჩემი კაი ვახ ტიჩაკ ვახ შენი ოიგრი გამარტყეს ოხ გატავრჩი 38 ციცოცხლი არა აი შენ ბაიმენო მიდი კოლტ შურიძე ჩემსი კოლტ შენს კედა შორწედი შენ უბო ახლოს ნუ მიდი ხარ ბოლტისთან რა მიდააკელი აი მი კოლტი ტყუას იზოგოს ხო ო მიდი ეხლა ეხლა ჩემი გაჭიტი არ ქონდა კაი რა უშავს კოლტ შურს იძიებს ეს გო კოლტ წამუნუ გიშინია ძმა ვა ვა სადამდგნი არ უნდა გიქნას შენ უბო ეგა ოხ გადარჩა გადარჩა კაია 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 ოჩახბროკ მიდი ბროკ შენ მაქიდა მეაქიდა სიო მარტი უსი განადგურება სუპერ დუპერ როლი გუნდის გან მოკლედ ხო სულ ეს იყო თუ მოგწონთ ვიდეო ლაიქები არ გაუწყალთ არხის გამოიწერეთ ნახვით ეს წინა ვიდეოები შეხვდებით ჩანო ვიდეოში ნახვამდის